შახარაჯინი. ეს არის ოსური რეცეპტით ჭარხლიანი ხაჭაპური, შეიძლება ესე ითქვას. ჩვენ დაგვჭირდება დაახლოებით 300 გრამი დაჭყლეტილი ყველი, 4 სუფრის კოვზი ერბო, საშუალო კონა ქინძი, პატარა ან საშუალო კონა მწვანე ხახვი, 200 გრამი ჭარხლის ფოთოლი ღეროებით და 4 სავსე სუფრის კოვზი არაჟანი. პირველ რიგში ძალიან წვრილად ავჭრით ჭარხლის ფოთლის ღეროებს. ღეროები დავჭერით, ეხლა ვჭრით ფოთოლს. თუ ღეროები ძალიან სქელია, ჯამში ჩაყრისთანავე ოდნავ მარილი მოვაყაროთ და დავჯეჯგოთ ხელი ცოტა. ოდნავ ჩავსრისოთ, მეტი ძვენი გამოუშვეს. წვრილად დავჭრეთ მწვანე ხახვი. წვრილად ვჭრით ქინძს. ამ კერძისთვის უმჯობესია გამოვიყენოთ ქარხნის ყველი, მაგრამ მე მქონდა იმერული და ოდნავ ჩავახეხე სულგუნი. ვაპატიეთ. ეხლა ჩავდოთ არაჟანი. მოღვრიოთ. ერბო. მარილი ავამატოთ გემოვნებით და უმჯობესია ხელით კარგად მოვზილოთ, რომ მერე კაი გუნდა შევკრათ. მე ვიყიდე თონეში ცომი. ეხლა ავიღოთ ნახევარი, ან ცოტა მეტი. დავიწყოთ შეკრვა. ესე ლამაზად. ავაბრტყელეთ ტაფის ზომაზე და ეხლა აქ პატარა ნახვეტი გავაკეთოთ. ცოტა ხანი გამოცხვეს, მერე ცოტა წამოვწიოთ, ვნახოთ. თუ შეიბრაწა, გადმოვაბრუნებთ. თუ არა, ვაცდით კიდე ცოტას. მთავარი არ დაგვეწვას. გადმოვაბრუნეთ, ეხლა წავსვათ ცოტა ერბო. უგემრიელესი. ნახეთ, ნახეთ.